მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ შევისწავლით კატია V5-ის Generative Sheet Metal Design-ის მოდულს, იგივე ფურცლოვანი მასალის დამუშავების მოდულს. დავიწყოთ შესწავლა. თავიდან ვხსნით კატია V5-ს, შემდეგ ვირჩევთ File, შემდეგ New, შემდეგ ქვემოთ მარჯვენა კუთხეში გამოვა პატარა ფანჯარა, სადაც არის სხვადასხვა მოდულების ჩამონათვალი. ჩვენ ვირჩევთ Parts, ან შეგვიძლია მაუსი თავირჩიოთ, ისრი თავირჩიოთ და ჩამოწიოთ, ან ქვედა ველში ჩავწეროთ ლათინური P და პირდაპირ ჩამოგვიყვანს Parts. შემდეგ დავაჭიროთ OK-ს და გაიხსნება დასახელების თვითონ რა დეტალსაც ვქნით სხეულს, იმის დასახელებელი პატარა ფანჯარა. პირობითად ამ შემთხვევაში დავირჩიოთ 1 დავარქვათ და OK-ს დავაჭიროთ. გაიხსნება კატია სტანდარტული სამუშაო არეალი. ჩემ შემთხვევაში არის უკვე ჯენერატივ შიტ მეტალ დიზაინის ასე ვთქვათ სამუშაო ველი. ყველა შემთხვევა ინდივიდუალურია, იმის დამიხედვით თუ ბოლოს რომელ მოდულში მუშაობთ. დავიწყოთ შესწავლა. ხელმარცხნივ თქვენ ხედავთ XY, YZ და ZX სიბრტყეებს. ხელმარჯვნივ თქვენ ხედავთ ორ, ასე ვთქვათ, გააქტივირებულ ფუნქციას. ერთი არის sheet metal პარამეტრი და მეორე სხვა, ასე ვთქვათ, recognize ფუნქცია, რომელსაც შემდგომ შევისწავლით. დავიწყოთ sheet metal პარამეტრების განხილვა. ვირჩევ თავისთავად ამ პარამეტრების ფუნქციას და გამოვა პატარა ესეთი ფანჯარა ხელმარჯვნივ ქვემოთ კუთხეში, სადაც მოცემულია პირველ რიგში ის ფურცლოვანი მასალის სისქე, რაც ჩვენ უნდა დავამუშაოთ, ანუ რაც უნდა შევქნათ ჩვენ 3D სხეულად. პირველი არის აქ სისქე, ანუ თვითონ ეს ფურცლოვანი მასალის სისქე, შემდეგ არის default bend radius. რა რადიუსიც ექნება ჩვენ მოცემულ დეტალს კეცვის დროს, ღუნვის დროს. ძირითადად უმჯობესია მასალის სისქის მიხედვით ავირჩიოთ აგრეთვე კეცვის რადიუსი. იყოს 2 ჩვენ შემთხვევაში. შემდეგ გადავდივართ bend extremities. ეს არის დეტალის სხვადასხვა კეცვის დროს ციბოების ერთმანეთთან შეერთების ტიპები. სხვადასხვა ტიპები. ამასაც შემდგომში აუცილებლად გავვილით, მოდით ამ ჯერზე დავტოვოთ default, რაც არის. შემდეგ არის K-ფაქტორი. K-ფაქტორი არის როდესაც მასალა იღუნება და ამ ადგილს შემდგომ განიცდის ეს მასალა დეფორმაციას. ამას ჰქვია K-ფაქტორი. K-ფაქტორი თავისთავად მასალის და დასახელების და მასალის მარკის და მასალის თვისების მიხედვით და მასალის სისქის მიხედვით არის ყოველთვის ინდივიდუალური. ჩვენ შემთხვევაში დავტოვოთ ეს კოეფიციენტი, რაც აქ არის შეყვანილი, მაგრამ აგრეთვე შეგვიძლია შევცვალოთ. ამ გვერდზე არის ღილაკი ფუნქცია, ამას დავირჩევთ. აქ არის ტექსტურად ხედავთ შეყვანილი თვითონ ამ K-ფაქტორის ფორმულა. ამას მოუნიშნავთ წავშლით, შევსურვილის და მიხედვით და ჩავწერთ რიცხვს. 0,4 დავუშვით. მიუცემთ OK-ს და შეგვიძლია უკვე დავიწყოთ დეტალის შექმნა. შემდეგ თქვენ ხედავთ გააქტიურდება ყველა ფუნქცია, რომელიც და ყველა ეს პანელი, რომელიც ჭირდება ამ მოდულს სამუშაოდ. ეს იმიტომ, რომ სანამ არ იქნება ყველა პარამეტრი შეყვანილი საწყისი, რაც წეღან ჩვენ გავიარეთ, იქამდე ამ მოდულში, ანუ Generative Sheet Metal Design მოდულში ვერ დავიწყეთ მუშაობას. დავიწყოთ ელემენტარული დეტალის შექმნა. გადავიდეთ XY სიბრტყეზე და ძალიან მარტივად ავირჩიოთ რაღაც გარკვეული ზომის ფურცლოვანი მასალის სიგანე და სიგრძე. სიგანე დავუშვათ 50, სიგრძე ავიღოთ 150 დავუშვათ. შემდეგ exit workbench-ს დავაწვევით და სხვა მოდულებისგან განსხვავებით Generative Sheet Metal Design-ში სხეული იქნება wall ფუნქციით.
ვოლს დავაწვევით, თავისთავად უნდა გქონდეს გააქტიურებული ან მონიშნული ის კონტური, ის ესკიზი, რაც ჩვენ შევქმენით შემდგომში სხეულის, ასე ვთქვათ, ამოსაყვანად, შესაქმნელად. Და ხედავთ ჩვენ ჯერ კონტურს, თუ როგორი იქნება 3D-დან განზომილებაში ჩვენი სხეული. რომ მივაახლოვოთ, დავინახავთ ესეთ სტაფილოსფერ ხაზს და შემდეგ დავინახავთ წითელ ხაზს. სტაფილოსფერი ხაზი არის ის ზუსტად დეტალის კონტური, რაც ჩვენ დავხაზეთ. და წითელი არის სისქის დამიხედვით ასე ვთქვათ, ამოზრდილი პერსპექტივაში ამოზრდილი სხეული. და ქვემოთ ხელმარჯვნივ გაიხსნება ასეთი ფანჯარა wall definition, სადაც ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ, ამ ამოსაზრდელი სხეულზე რაღაც გარკვეული ზემოქმედების მოხდენა. შეგვიძლია მიმართულება ამ ასე ვთქვათ, ამოსაზრდელ სხეულს, რაც უნდა ამოიზარდოს ამ ესკიზის მიმართულების მიხედვით, შეგვიძლია შეურცვალოს მიმართულება. და შემდეგ დავაჭიროთ ოკეის. აი, შეიქმნა მეგობრებო 3D სხეული. გმადლობთ და დანარჩენს გავაგრძელებთ შემდეგ გაკვეთილებზე.